მოგესალმებით. გიგა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. სალამ მშვიდობისა. პირველი კითხვა მაქვს ასეთი თქვენთან. პოლიტიკური სურათი რაც დღეს გვაქვს, პოლიტიკური კრიზისი და საერთაშორისო პარტნიორები ძალიან ღია, ფაქტობრივად არა დიპლომატიური ტექსტებით. ვალდებულებები რომელიც აიღეთ შეასრულეთ. რა იქნება შემდგომ თქვენი გათვლებით, მრავალწლიანი პოლიტიკური ანალიზით, ქართული ოცნების შემდგომი ნაბიჯი იქნება თუ არა პროცესის შეჩერება მოსამართლეთა დანიშნვის? დიახ, მე გუშინვე ეს პოზიცია მქონდა, რომ თავისთავად ვითარება, რომელშიც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიც არიან და ჩვენი ქვეყანა პირველ რიგში არის სრულიად არანორმალური. ანუ ეხლა ჩვენ ივანიშვილის რეჟიმი გვთავაზობს ამ თამაშის ესებს, რომ გვემუქრება, რომ ძალიან ძალიან ცუდად მოიქცევა და უბრალოდ ცუდად თუ მოიქცა, ან მხოლოდ ძალიან ცუდად, ეს არის წარმატება ბჭალებში. ახლა ამ ხუთ მოსამართლეს დანიშნავენ თუ არა, ეგ არაფერს არ ცვლის დღევანდელ ვითარებაში. მათ აქვთ სრული კონტროლი სასამართლო სისტემის და სწორედ ამას ეძღვნებოდა საზოგადოების ინტერესი და პოლიტიკური პარტიების მოწვლება, რომ ეს სტატუს კვო უნდა შეიცვალოს, ხო? ანუ უნდა მოხდეს ცვლილება. და ეხა იმ შეთანხმების ყველაზე უფრო დეკლარაციულ ნაწილშიც კი, რომელიც იყო სასამართლო რეფორმის ნაწილი, რადგან ჩვენი პოზიცია ასეთი იყო ევროპული საქართველოს თავიდანვე, რომ სამწუხაროდ ძირითადად იყო დეკლარაციები. ერთადერთი კონკრეტული ამბავი იყო ჩვენთვის არასაკმარისი, ამიტომაც მოსამართლეთა დანიშნვის შეჩერება. შეჩერდებოდა დანიშნვები, შეჩერება. დიახ, შეჩერდეს და დანიშნვის. კი ბატონო. ორივეს და ეგ უკვე დაარღვიეს. და ეხლა ყველანი ვართ იმ მდგომარეობაში, რომ ესე იგი იქ სადაც არ გველის არანაირი სასიკეთო ცვლილება ივანიშვილის რეჟიმის ნებით, თუ არ გააფუჭებენ ძალიან საქმეს, ამით უნდა ვიყოთ ბედნიერი. და წნეხის ეს არის დიდი შეცდომა სამწუხაროდ, მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც და ჩვენ აი ამ ლაბირინტიდან უნდა გამოვიდეთ. როგორ? ბოიკოტის რეჟიმს ემხრობით, ბატონო გიგა? ანუ ფიქრობთ, რომ ლელოს მიერ გაჟღერებული იდეა რომ არა, მე ვიცი რომ თქვენ ემხრობით ბოიკოტის რეჟიმს, იმიტომ რომ არ ხართ პარლამენტში, მაგრამ იდეას რომ ისევ მარტო დატოვო ქართული ოცნება პარლამენტში ოპოზიციის იმ ნაწილმა, რომელიც შევიდა პარლამენტში, ფაქტობრივად ყველა თქვენი და ლეიბორისტული პარტიის გარდა, ხომ, ვინც აიღო მანდატები? დიახ, გეთანხმებით, ასე არის. მე არ მინდა რომ ეხა ჭყვის დამრიგებლის როლში ვიყო, ჩვენი გზები ამ საკითხზე გაიყო ფუნდამენტურად, მაგრამ რა თქმა უნდა, ლოგიკური პასუხი თქვენ კითხვაზე ის არის, რომ მე ყველაზე ცუდ ამბად მიმაჩნია ჩვენი მოქალაქეების ნდობის დაკვირვება პოლიტიკური პროცესის მიმართ და როცა ასე უტიფრად იქცევა ვიშლის რეჟიმი, თავის მოტყუება და მერე სხვების შეცდომა შეყვანის მცდელობა ირიბად მაინც, რომ რაღაცა გარღოვას ჰქონდა ადგილი და ისტორიული დოკუმენტი შედგა და სადღაც მივდივართ, არის საზიანო ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ჩვენ ეფექტურები ვიქნებით როგორც საზოგადოება და მათ შორის პოლიტიკური პარტიები მხოლოდ მაშინ, როცა ვაჩვენებთ მშვიდობიანად ძალას და ამ ძალის ჩვენების შანსი გვაქვს შემდეგ არჩევნებზე ოქტომბერში. და ამ ძალის ჩვენების შემთხვევაში, მოქალაქეების აქტიურობის შემთხვევაში, საერთაშორისო ზეწოლაც ბევრად უფრო ეფექტური გახდება. გასაგებია, ბატონო გიგა. ჩვენ დღეს გვესმის განცხადებები ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, მაგრამ ხედავთ იგნორირებას ხო ამ განცხადებების, ხო? თავისთავად ის რო ამერიკის საელჩო აქვეყნებს ჰაილაითებით და გაკვეთლებულ ტექსტს. გაკვეთლებულს. ასეთი რამე პირადად არ მახსოვს პრინციპში. აქამდე რომ მივიდა. არც მე. არც მე. ხო, გავიგე, მაგრამ ეს კარგი კი არ არის, სადაც ვარ. ძალიან ცუდია ყველასთვის. იმიტომ რომ აბსურდია, რომ აქამდე მივიდა საქმე, თან ვიმეორებ კიდევ ერთხელ, რაზეა ლაპარაკი? ანუ რა იქნება წარმატება? აი თუ დიცულოვნა დათმო ქართულ მოცემამ და ზე გამოიწვეს, რომ კარგი ახალ ხუთ მოსამართლეს არ დაუნიშნავთ. ესეც არ არის წარმატება თქვენი აზრით, ეს არის თავის მოტყუება, ამას ამბობთ. არაფერი არ არის. კარგით. რა თქმა უნდა, ეს არის შენარჩუნება დღევანდელი სტატუს-კვოსი. არ მოხდება გარღვევა სასამართლო რეფორმის მიმართულებით, რომელიც ვერ არ გააკეთა სრულფასოვნად არც ერთმა იქამდე არსებულმა პოლიტიკურმა გუნდმაც. იმ გუნდის შადრის, რომელიც ნაწილიც მე ვიყავი. კი ბატონო, ბატონო გიგა, ამ თემაზე ბევრი კითხვა თქვენი მისაღები დასმული, მე ახლა წარსულ სტრატოზე არ წავალ. კი ბატონო, მაგრამ აქ იქ ხომ დასულეთ და დასულეთ და მეწავედი მაგალითის მოსაყვანად. კი ბატონო. კი, ვასრულებ. ვასრულებ. და ილუზია რომ ეს თავრობა რეალურ რეფორმას ჩაატარებს, არავის არ უნდა ქონდეს ივანიშვილის რეჟიმის დამარცხების გარეშე გარღვევა სასამართლო რეფორმის თვალსაზრისით, დამოუკიდებელი სასამართლოს და მოქალაქეების ნდობის აქტიური თვალსაზრისით. არ მოხდება, ვერ მოხდება ეგ თავის მოტყუება. ამიტომ მთელი კონცენტრაცია იმ შანსზე, რომელიც გვაქვს ოქტომბერში. ეს უნდა იყოს პოლიტიკური პარტიების და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების
მთავარი ფოკუსი. კარგით. ბატონო გიგა, თქვენ კი ამბობთ, რომ ივანიშვილი უნდა დაამარცხოთ, მაგრამ ივანიშვილსაც აქვს სვლები, რომლითაც მან უნდა შეინარჩუნოს ხელისუფლება და აქვს ეს მიზანი, ხომ? აი თქვენ მოსამართლეებზე გაქვთ ახლა აქცენტი, ბოიკოტზე, ოპოზიციის ნაწილს, რომ შეს ამით ემუქრება, ვთქვათ, ქართულოცნებას, ყოველთპარტიულად დატოვების მუქარით არის წარმოდგენილი და პარალელურად ქართული ოცნების message box-ი მიმართულია იმისკენ, რომ სააკაშვილი და გახარია ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთმანეთს შეხვდნენ. აი მინდა შეაფასოთ თქვენ რატომ არის ეს თეორია ასეთი აქტიური, ან რომ შეხვედრილიყვნენ შემთხვევით ერთ სასტუმროში, აქ საუბარია დაგეგმილ შეხვედრაზე და ალიანსზე და არა შემთხვევითზე ქართული ოცნების მხრიდან. რატომ არის ასე აქტუალური ეს თემა თქვენი აზრით? აქტუალური ანუ ივანიშვილის რეჟიმის პროპაგანდისთვის. დიახ. მაგრამ ეს რეჟიმია, მედიის რეჟიმია, ამას ვერ ვუარყოფთ. აი უკვე კითხვა თქვენს მიმართ არის, არა ჩემს. ჩვენ ფაქტებს ავსახავთ, ბატონო გიგა, ეს არის განცხადებები, რომელიც ხდება მერე ჩვენს ეთერში. გისმენთ კი ბატონო, მაინტერესებს თქვენი შეფასება. უდაოდ, ფაქტებს კი არა, თქვენ გინდა თქვა ქართული ოცნების განცხადებებს. კი, ესეც ფაქტია. ანუ ეს არის გაგზელება ამ ტიპის ავ ხო, ფაქტია, მათი განცხადება და არა ის რა ხდება რეალურად. კი ბატონო. ა, ყველა ავტორიტარულ რეჟიმს ასეთი ხასიათის როგორც ივანიშვილის არის და პუტინის რეჟიმი არის მაგალითი უღონ, ბევრად უფრო ექსტრემალური, აქვს ეს მეთოდი. აბსურდის ბოდვის ნიაღვარი. აი, ტრო დატროლვას რო ეძახიან, ხო? ცოტა ხნის იქონა დატროლვა რაღაცა წინა ხელისუფლებამ ისკანდერი მოიპარა და მე ჩვენ მოვიძიეთო და ეს თემა იყო. ეხლა და ეხლა რა, უკვე მეორე ტალღა ამ ყოლაფრის ლაპარაკია გახარეზე, რომელიც მათი პოლიტიკური ველის შვილი არის, ვითომ შეკორაზე ოპოზიციასთან გადატრიალებას ახდენდა და ეხლა შეხვდა თუ არა ვაშინგტონში. ეს ამ თეორიის ნაწილიაო ამბობენ და რა არის მიზანი თქვენი აზრით? რა თქმა უნდა, ეს რო აბსურდის და ბოდვის ნიაღვარი იყოს თემა, დატროლო ამიტომ. და ელექტორატის ნაწილში რაზეა გაკვა? და რო ნაკლები ხმა და ნაკლები ხმა წაართვას, მეტი ხმა წაართვას გახარიას ერთეულმა ტრადიციულ ოპოზიციურ აღმოჩენილს. ხო, ეგ ელემენტარულია, ოღონდ პირველი ნაწილი არ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვენ ფაქტები ახსენეთ, რა თქმა უნდა, ფაქტია, რომ ისინი ამას იძახიან, ოღონდ ნებისმიერ ამის თქმა შეიძლება, ხო? კი ბატონო, მე ხაზი გაუსვი, რომ ეს არის მათი message box-ი იმის საპასუხოდ, რაც მათ წინააღმდეგ განცხადებს. მე არც მე არ გედავები, ბაზუსტებს. კი ბატონო. კი ბატონო. ხო, მეც მაყურებელს ვეუბნები, რომ ანუ რა გამოდის, რომ ჩვენ იმაზე გამოჩნდით, რა არის სრული აბსურდი, ხო, რომ აი გახარია ოპოზიციას ერთად გადატრიალებას აწყობდა. რა ფაქტებს ეყრდნობა ეს გარდა უბრალოდ განცხადებებს? არამედ უბრალოდ ამის გარჩევას უწევთ და საგანგაშო რა არის ივანიშვილის რეჟიმმა ყველაზე დიდი ზიანისად მოგვაყენა და რას უნდა დაუპირისპირდეთ პოლიტიკური პარტიები და საზოგადოება, რომ საერთოდ რა აქვს მნიშვნელობა, არც საღი აზრის ტესტს, არც პატიოს, არც სიტყვას გუშინ წინ ათქვი. ზუსტად ერთდაიგივე ხალხი კობახიძე, რომელიც გუშინ წინ ამბობდა გახარიაზე, რომ ეს არის მხსნელი და საოცარი მენეჯერი, დღეს იძახის, რომ ეს კაცი იყო კატასტროფა ქვეყნისთვის და თვლის, რომ ეს გაუვა და ყველანი ასეთებად მოგონათეს და პრობლემა მათ შორის ეხლა ფოკუსირების იმიზი, აი როგორ ასრულებს შეთანხმებას ივანიშვილის რეჟიმი, იმის ნაცვლად რომ თქვათ, რომ ეს მიმართულება უპერსპექტივოა, არის სწორედ ეს მოქალაქეების იმედგაცრუების გაჩენა. ოქტომბრის არჩევნები და მშვიდობიანი პროტესტი თუ საჭირო გახდა. ეს დიდი მადლობა გიგა, მადლობა. საქმე და მოქალაქეების ნდობის მოპოვება. მადლობა თქვენ. მადლობა გიგა ბოკერიას უსმენდი.